მეექვსე დღეა რაც შიმშილოთ ვართ მიხანდრე მასშველები ძილა დაშერებული აპროტესტებს თემურ გიორგაძის უსამართლობას უსამართლო მოღვაწეობას ამ სამსახურში რასაც ეგაკეთებს და საკეთება აქამდე ამ უშავებს ჩვენს თანამშრომლებს უკანონოდ იყენებდა ძალაუფლებას სრულიად უკანონოდ და ბოროტად მაქსიმალურად როგორც შეეძლო და იშენებდა აგარაკებს სახლებს მასშულ მიხანდრების საშუალებით რომელსაც ისე უნდა ყოფილიყვნენ თბილისელების საშველად გასულები ამ დროს ისინი იყვნენ მის აგარაკებზე და აშენებდნენ და მუშაობდნენ აკეთებდნენ სხვადასხვა სამუშაოს რა თქმა უნდა სამუშაო საათებში და მორიგეობის დროს როდესაც ისინი სამსახურში მოდიოდნენ ასევე გვავიწროებდა როგორც პროფესიონალური ნიშნით ისე პოლიტიკური ნიშნით სხვადასხვა თანამშრომლის ზოგს როგორც ზოგს ასე ავიწროებდა ყველას ვისაც თვლიდა რომ არ იყო მისი სამსახურისთვის გამოსადეგი რა აი მე სამსახურში ანუ ვინც მის აზრს არ გაითვალისწინებდა და ისე არ მოიქცეოდა როგორც მას აწყობდა ყველას ავიწროვდა და ზეწოლის შედეგად მე ათავისუფლებდა კიდევაც განთავისუფლებული იყო 4 თანამშრომელი ვინც ჩვენთან ერთად შიმშილობს და ისინი არიან უკანონო განთავისუფლებული მოთხოვნა არის მისი და მისი დიშვილის სამსახურიდან წასვლა განთავისუფლება და ასევე გამოძიების დაწყება რომ დადგინდეს ვინ არის აქ მართალი და ვინ არის თქვენი ანუ უთხოვთ თუ არა ჩვენ